ADB-მ საქართველოს 2024 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გაზარდა. აზიის განვითარების ბანკი წელს საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდას 7%-ით ვარაუდობს. აპრილის შემდეგ პროგნოზი 2 პროცენტული პუნქტით არის გაუმჯობესებული. მომავალი წლის ზრდის პროგნოზი უცვლელად 5.5%-ზე ნარჩუნდება. აზიის განვითარების ბანკის ახალ ანგარიში ნათქვამია, რომ საქართველოში მომსახურების სფეროსა და შიდა მოხმარების მნიშვნელოვანმა ზრდამ წელს ქვეყნის ეკონომიკური წინსვლა დააჩქარა. თუმცა ამავდროულად საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაცია მიუთითებს, რომ ამჟამად საქართველოს ეკონომიკისათვის მთავარი რისკი ქვეყნის შიდა პოლიტიკური არასტაბილურობა და გეოპოლიტიკური გარემოა. როგორი აზიის განვითარების ბანკის პროგნოზი საქართველოსთვის და რეგიონის ქვეყნებისათვის? ნუცა შუბაშვილი გვერდება მეტი დეტალით საქმის კურსის ეთერში. საღამოშვიდობის, ანუცა. ანა, მოგესალმები. როგორც აღინიშნა, აზიის განვითარების ბანკმა მიმდინარე წლისთვის საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გაუმჯობესა და ნაცვლად აპრილში ნავარაუდები 5%-ით ამელის, რომ მიმდინარე წელს ქვეყნის ეკონომიკა 7%-ით გაიზრდება. მომავალ წელს კი ზრდის ტემპი 5.5%-ამდე შენელდება. რაც შეეხება ზრდის განმაპირობებელ მთავარ ფაქტორებს, ADB აღნიშნავს, რომ ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ისეთმა სექტორებმა, როგორიცაა სატრანსპორტო და სასაწყობო სფეროები, საბინაო და კვებით მომსახურება, ასევე საინფორმაციო და საკომუნიკაციო სერვისები. საფინანსო ორგანიზაციაში აცხადებს, რომ ეკონომიკურ ზრდაზე მნიშვნელოვანი გავლენა იქონია შიდა მოხმარებამ და ინვესტიციებმა, რაც თავის მხრივ მაღალი დაკრედიტების ტემპით და დაბალი ინფლაციით იყო განპირობებული. ჩვენ დღეს ასევე გვქონდა შესაძლებლობა, რომ ონლაინ პრეს-კონფერენციაზე კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ADB-ს მთავარი ეკონომისტისთვის კითხვები დაგვესვა, როგორც მისგან მოვისმინეთ, მიმდინარე წელს შედარებით მაღალ ზრდას ასევე განაპირობებს რუს მიგრანტებთან დაკავშირებული ფულად შემოდინებები, რომელიც ADB-ს შეფასებით წელს იმაზე მაღალ ნიშნულზე ნარჩუნდება, ვიდრე აქამდე იყო ნავარაუდები. წლის პირველ ნახევარში საქართველოს საკმაოდ შთამბეჭდავი 9%-იანი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა. რეგიონის ქვეყნების მსგავსად საქართველოს ეკონომიკაზე ზრდის მიმართულებით იგივე ფაქტორები მოქმედებს. ესაა შიდა მოთხოვნა, რაც თავის მხრივ დაკრედიტების ზრდით და შიდა ინვესტიციებით იყო განპირობებული. თავის მხრივ დაბალი ინფლაცია მოხმარებას უწყობს ხელს, ფისკალური პოლიტიკა და საჯარო ინვესტიციებით საკმაოდ უწყობდა ხელს ეკონომიკურ ზრდას. ველოდებით, რომ მიმდინარე წელს ეკონომიკური ზრდა 7%-ს მიაღწევს, რაც 2 პროცენტული პუნქტით გაუმჯობესებული მაჩვენებელია აპრილის პროგნოზთან შედარებით. მომავალ წელს კი ზრდის ტემპი შედარებით შენელდება. აქვე გასათვალისწინებელია ისიც, რომ ჯერ კიდევ აპრილში ველოდით, რომ საგარეო შემოდინებები, რუს მიგრანტებთან დაკავშირებული შემოდინებები ნორმალიზდებოდა და ეს არ იქნებოდა ისეთივე გამონაკლისი, როგორც ეს 2023-ში იყო, თუმცა მსგავსი შემოდინებები კვლავ მაღალია. ასევე ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები მაღალ ნიშნულზეა. შესაბამისად, ეს ფულადი შემოდინებები მთავარი ფაქტორია, რაც შიდა მოთხოვნას უფრო მაღალ ნიშნულზე ინარჩუნებს. რაც შეეხება რისკებს ამ მიმართულებით, ADB საქართველოსთვის მთავარ გამოწვევებად ქვეყანაში არსებულ საარჩევნო პერიოდს და ასევე შიდა პოლიტიკურ არასტაბილურობას ასახელებს. ADB-ს შეფასებით, ამ ფაქტორებმა შესაძლოა გაცვლით კურსზე გავლენა მოახდინოს, რამაც თავის მხრივ ინფლაცია დააჩქაროს. საქართველოსთვის კიდევ ერთ მთავარ გამოწვევას კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ADB-ს მთავარი ეკონომისტი გეოპოლიტიკურ ვითარებას და უკრაინაში მიმდინარე ომს ასახელებს, რომელმაც ასევე შესაძლოა ინფლაცია დააჩქაროს, რომელიც ამჟამად ეროვნული ბანკის სამიზნე მაჩვენებელს დაბალ ნიშნულზეა. როგორც ვიცით, ახლა საქართველოში საარჩევნო წელი ციკლი მიმდინარეობს. სწორედ ეს შეიძლება გახდეს უარყოფითი ფაქტორი და რისკი ეკონომიკისთვის, ანდაც რეფორმების ნაწილში იმპულსის მომენტუმის დაკარგვის. ასევე საქართველოში ამჟამად გარკვეული შიდა არასტაბილურობა, რამაც შესაძლოა შექმნას მერყეობა გაცვლითი კურსის მიმართულებით. ამან ასევე შეიძლება გავლენა მოახდინოს ინფლაციაზე, რაც ამ დროისთვის ძალიან დაბალია, 1% აგვისტოში, რაც ცენტრალური ბანკის სამიზნე მაჩვენებელზე დაბალია. თუმცა ინფლაციის ზრდის მიმართულებით რისკები მაღალია. ნებისმიერ გეოპოლიტიკურ ესკალაციას, უკრაინაში მიმდინარე ომის ესკალაციას შეუძლია სურსათსა და ენერგორესურსებზე ფასები გაზარდოს. ასევე არასტაბილურობასთან დაკავშირებულმა ეფექტებმა მერყეობამ შესაძლოა გაზარდოს ინფლაცია. ასე რომ ამ ეტაპზე საქართველოსთვის ბევრი რისკია და საკმაოდ არასტაბილური გარემოა. რაც შეეხება რეგიონს, აზიის განვითარების ბანკი ელის, რომ წელს კავკასიისა და ცენტრალური აზიის რეგიონის ეკონომიკა 4.7%-ით გაიზრდება, რაც აპრილის პროგნოზთან შედარებით 0.4%-ით გაუმჯობესებული მაჩვენებელია. ADB-ს შეფასებით, რეგიონის ქვეყნებში ზრდის მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი შიდა მოთხოვნა და ინვესტიციებია. აღსანიშნავია, რომ აზიის განვითარების ბანკმა რეგიონის თითქმის ყველა ქვეყნის პროგნოზი გაუმჯობესა. გამონაკლისი ამ კუთხით ყაზახეთია, სადაც ნავთობის წარმოების შემცირების ფონდ პროგნოზი პირიქით გაუარესდა.
Ეკონომიკური ზრდის პროგნოზი კავკასიისა და ცენტრალური აზიისთვის მიმდინარე წლისთვის 8.7%-ამდე გაიზარდა, აპრილის 8.3%-იან მოლოდინთან შედარებით. გაუმჯობესებულ პროგნოზში წვლილი მიუძღვის ზოგიერთ ეკონომიკაში ფულადი გადარიცხვების შედეგად გაუმჯობესებულ შიდა მოთხოვნას. მაგალითად, მოსალოდნელია, რომ ყირგიზეთის ეკონომიკა წელს 6.3%-ით გაიზრდება, რაც ფულადი გზავნილებით და რიგ სექტორებში გაუმჯობესებული ვითარების ფონზე მაღალი შიდა მოთხოვნითაა განპირობებული. მოსალოდნელზე მაღალი ზრდა მოსალოდნელი აზერბაიჯანში, სომხეთსა და უზბეკეთში. რეგიონის სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით, ყაზახეთში პირიქით მიმდინარე წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 3.6%-ამდე შემცირდა, რაც ოპეკის გადაწყვეტილებას ერების კვალდაკვალ ნავთობის წარმოების შემცირებას უკავშირდება. ახსენეთ, რომ EDB-ის ახალ პუბლიკაციაში გამოჯობესებულია მიმდინარე წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი მთლიანად განვითარებადი აზიისა და წყნარი ოკეანის რეგიონისთვის 5%-ამდე, ნასოთ აქამდე ნავარაუდები 4.9%-ისა. ანტონ უცნაურ ჩუბეშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში EDB-ის განახლებულ ანგარიშთან დაკავშირებით.